მას შემდეგ, რაც საქართველოს მთავრობამ ჩინეთთან სტრატეგიული თანამშრომლობის და პარტნიორობის დოკუმენტს მოაწერა ხელი, თქვენი ორგანიზაციის საქმიანობა პრინციპში კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გახდა, იმიტომ რომ ამ წუთისთვის საქართველოში ჩინეთის გავლენებზე, მათ კვლევაზე თითქმის არავინ მუშაობს. Თქვენ და ამ შემთხვევაში სამოქალაქო იდეას გულისხმობ, წლების განმავლობაში იკვლევთ არამხოლოდ საგანმანათლებლო მიმართულებით როგორი არის, პოლიტიკური მიმართულებით, ეკონომიკური მიმართულებით როგორი არის, არამედ წელს კიდევ სიახლე იყო ისიც, რომ მედიაში როგორ აისახება ეს ყველაფერი და ჩვენ ორგანიზაცია ამ შემთხვევაში იყო პარტნიორი სწორედ. Ბევრი მიმართულებით მუშაობთ. Ამ კონკრეტულ შემთხვევაში საერთაშორისო კონფერენციას გულისხმობ, არაერთი მიმართულების მომხსენებელია ჩამოსული, რომელიც აზიარებს ყოფილი საბჭოთა ქვეყნების ფარგლებში როგორია ჩინური გავლენები, რა ტენდენციები შეინიშნება ისეთ პატარა ქვეყნებში, როგორიც არის ყირგიზეთი, ყაზახეთი და ასე შემდეგ. Მოდი პირველ რიგში ჩვენს აუდიტორიას მივაწოდოთ ინფორმაცია, რა შინაარსმა მოიყარა თავი ამ ორი დღის განმავლობაში საქართველოში და შემდგომ საკუთრივ რატომ გახდა მნიშვნელოვანი ამაზე ასე ხმამაღლა საუბარი. მოგესალმებით, ნინო, ბადლობა მოწვევისთვის. Რაც შეეხება ჩვენს კონფერენციას, ნუ ეს არ არის პირველი წელი, როდესაც ვაკეთებთ ამ კონფერენციას, უკვე რამდენიმე წელია ჩამოყავს უცხოელი სტუმრები, ექსპერტები, მკვლევარები, რომლებიც ასე ვთქვათ ექსპერტები და ანუ ცნობილი ხალხია ამ კუთხით, იკვლევენ ჩინეთს, იციან ჩინეთის შესახებ, ძალიან ბევრ ინფორმაციას ფლობენ და გამოჩენილი პიროვნებები არიან მთელი მსოფლიოს მასშტაბით, საკმაოდ პოპულარული ორგანიზაციების წარმომადგენლები არიან. ისინი წელსაც არიან წარმოდგენილი ჩვენს კონფერენციაზე, დაახლოებით 20 სხვადასხვა სახელმწიფოდან არიან ჩამოსული ექსპერტები. პირველი დღე ძირითადად ეთმობოდა უფრო ზოგად საკითხებს, როგორიც არის მაგალითად ჩინეთის რეპრესიები, შიდა რეპრესიები, ასევე ჩინეთის ტერიტორიაზე, არა მარტო გარე, არამედ შიდა რეპრესიებიც. ასევე ყავს ჩამოყვანილი ამერიკელი ექსპერტები, რომლებიც ძირითადად ეხებოდნენ ამერიკა-ჩინეთის ურთიერთობებს, ამერიკის სტრატეგიის ცვლილებას ჩინეთის მიმართ, რა ტენდენციები გამოიკვეთა, რას უნდა ველოდოთ მომავალში ორი დიდი სახელმწიფო, ბუმბერაზე სახელმწიფოს ურთიერთობებში. გარდა ამისა ყავდა ექსპერტები ცენტრალური აზიიდან, ვინაიდან თქვენ როგორც მოგეხსენებათ სამოქალაქო იდეა იკვლევს ჩინეთის გავლენას არა მხოლოდ საქართველოში და სამხრეთ კავკასიაში, არამედ ცენტრალურ აზიაშიც. მათ ისაუბრეს თუ რა პრობლემები იქმნება რუსეთ-უკრაინის ომის პერიოდში, როგორ ზრდის ჩინეთი თავის გავლენებს რეგიონში, რა კუთხით გამოიკვეთება მისი აქტიურობა განსაკუთრებით რომელ სექტორებში, მაგალითად როგორც თქვენ ახსენეთ, ასევე ეკონომიკაში, ინფრასტრუქტურაში, მომპოვებლობით სექტორში და ასე შემდეგ. Რაც შეეხება, ბოდიში რო გაწყვეტინებ, უბრალოდ ძალიან საინტერესო მიმართულება ახსენე უკრაინის ომის ზეგავლენის ფონზე. Რეპრეზენტაბელურობა ჩინეთის გაზრდილია შუა აზიის ქვეყნებში, რაც კვლევის შედეგადაც მტკიცდება, რომ ასეა. დიახ, კი ბატონო, ესე იგი დღეს მთლიანად მთლიანი დღე დაეთმობა უკრაინის ომს და რუსეთის, არა მარტო ჩინეთის, არამედ რუსეთის როლს ამ მსოფლიო წესრიგის ცვლილებაში და ჩინეთის მზარდ გავლენებს რუსეთის, ასე ვთქვათ, პოლიტიკის დაჯაბნის პროცესში და რუსეთის გავლენების შენცირების პროცესში. ხოლო აი, რაც შეეხება საკუთრივ საქართველოში შექმნილ გარემოს, იმიტომ რომ ჩვენ თქვით, რომ პრინციპში წლების განმავლობაში ატარებთ ამ კონფერენციას, მაგრამ წელს განსაკუთრებული საფუძველი შემზადდა იმისთვის, რომ ამ თემაზე კიდევ უფრო მეტი საუბრონ სპეციალისტებმა და საკუთარი ქვეყნების გამოცდილებაზეც, იმიტომ რომ საქართველომ წელს პირველად გვამცნო, რომ ჩვენი სტრატეგიული კურსი არამხოლოდ ევროკავშირი, საქართველოს მთავრობას გულისხმობ, ევროკავშირი და ნატო, არამედ ჩინეთიც აღმოჩნდა. ამ ფონზე რა მზაობა აქვს საზოგადოებას, სამოქალაქო სექტორს, რა ინფორმაცია გვაქვს ჩვენ ჩინეთის შესახებ და როგორი ახლო სამეზობლო ქვეყნების გამოცდილება, ესეც საინტერესო იქნებოდა. დიახ, სამოქალაქო იდეა უკვე 5 წელზე მეტია, რაც მუშაობს ამ საკითხზე, თუმცა წლევანდელი კონფერენცია განსაკუთრებით აქტუალურია, სწორედ აი თქვენს მიერ ნახსენები სტრატეგიული
partnerobis documentis gaformebis shemdeg. Da unda aghinishnos is fakti rom akamdets iqo chinetis gavlenebi kveqanashi. Tumsa ekhla saertot sva etapze gadavedit, imitom rom akamdet uqqavda strategiuli partneri Amerikis Sheertebuli Shtatebi. Aghmochda rom ase vtkvat chvens sagareo kurs vitsulit da upro vikhrebit aghmosavletisken kerdot chinetisken. Rad să mă uit ca să cunosc cu cine tu ești, să nu mă uit nici o vina ei din arvelodit rom. Este ucabedat mochte bude, cu cine premier ministrul când gazoreba cine cita, cel mai multe rase timișnul avani documentis. Romli din camusul să mă uit tulik neba cu cine tu ești, mi tăm rom. Tuiton documenti ardeus, is strategie bi is gigma, ris mi credu că cei de libero, așa cum camu vide tăm documenti din am strategiul partnerobas, da, ne pot da, mi Camo uite strategiul partnerului, rad să maut tu lider risc ebi șemțoelia, ce nimă m-au listuit, robot cu ecnet m-au listuit. Da, rad șeheba, cine ti scaule ne psa cartolo și picro prom, momdevno, randeni metalis gama loba și am documente de acuz, ne vice, și guzile tam am tot cu atrom, ide ubroga izrdeba, ca să cutrebi infrastructurul sector și martalie, trebuie să obit, sa cartolo are egrețo de boli, valis, mahis. Politicii sunt scoerbuli, nu mă sasci cineti azi, armă, psaram, holot, centralul Azia și aramet, soplu, scoada, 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 ქვეყანაში და ეს უკვე ნათქვამი იყო სტრატეგიული პარტნიორობის გაფორმების დროს, არამარტო ჩვენი პრემიერ-მინისტრის, არამედ ნუ მე შორს ანაკლის პორტზეც იყო საუბარი. თუნდაც ან აეროპორტის მშენებლობასთან დაკავშირებითაც იყო ნახსენები, ასევე ჩვენ პრემიერ-მინისტრმა გამოთქვა იმის სურვილი, რომ ჩინეთი გახდეს საქართველოს პირველი სავაჭრო პარტნიორი, რაც ჯერჯერობით ესე არ არის, ანუ მესამეა რიგითობით. Da, hot mi-am avut și am ochteba, imedi cu axrom realul acest document, în hot cursul să dar ceva, rugur să documente, are cneba, arăt nișnul. Da, vă lăd, ok, ne-a hot tumța documente, care șeți, ce în fred autrom, nișnul ovan infrastructurul, maștaburi proiecte, bi am tot istuis ucoe, olgo ai strategiul partnerului, care și omet, a set horțel de bacinuri, companie bismier, tumța, nu, da, vă lăd, trogur, ca nu te-ar de vămule, ne-a bida auditorii istuis mindo, da, moglet, met cu arom, ai am valis mahe și rața animax, ai naigulis humeba, economicuri zegavlena, zețola, rodesec, cine ti vali sahit kascem stanhas, da, șemdgom am valiz gamu, da, ca trebuie pasuhus meblobe, bim de antmagaliarom, sahant ipostu kweranas, uci irsam pasuhus meblobe, tangam kloba, da, idzule bulia, ganagrzos, a eseti economicuri zețolis, kveș partneroba, cinet ten. Da, hlobit aseti koncepcija, da, zomel, tam sunt istui sakartvelostan, sa vednirod, ara, da, se vam sur stavam, matorom, es economicuri zețola, arce, bahșirat, hlobit economicuri zețola, taramet, gada izrdeba politikur zecolaši, aseve saertašoriso platformebze, khmis micemas, ase vtkvat ushlis khels, khmis micemisas culis pozicieebs kveqnebis chinetis sasargeblot, ratkma unda. Shesabamisat sakmaot didi zecol Magalitit cu acuze ert-erti tsnobili magalitit centralului Aziidan, rodesat tajikets, romelits cu ați nobili, am cine ți-a alit mahis politic, este diplomat, este scorpion, au cu ați alebia, muția, tavisit teritoriul este atmoba, stare timis camerom, verga da ihada, cine ți-a certerti bankis, vali. Și asta v-am misat. Scurat, practica cu acusta, imedi cu acusta, ce ați arșe urt, te pitam practica, nu mă lăsa. Jean Didi Medlovat, armate obiski, surut, martla s-a interesat o conferință, mi-am din arabs. Da, în principiu, și ce am vorbit să-ți acu, să-și o alebaru, mă devin o să am conferințe estuale, Facebook, cu care disme și obi, romlăzeți, este video, obi, da, o la mă mă să ne blis, cam o sua aris, e tocare dar chivebuli. Titi Medlova. Medlova.